საღამოში დობისა, მოგესალმებით ხაზია ქეთი ჯაში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქეთი, დიდი მადლობა რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. ქეთი, რამდენი ხანია რაც თქვენი ორგანიზაცია ჩამოყალიბდა ახალგაზრდული დიაფოთს და რა იდეებს ახორციელებთ და რა იდეებზე გიწევთ მუშაობა? მოგესალმებით. ფოთის ახალგაზრდული იდეა ჩამოყალიბდა 2019 წელს, თუმცა ახალგაზრდული იდეა ზოგადად პირველად ირლანდიაში ჩამოყალიბდა 2008 წელს, შეუერთდა მას საქართველო. რაც შეეხება და აღნიშნა, რომ ჩვენ არ ვართ ორგანიზაცია, ჩვენ ვართ საინტერესო ჯგუფი. რაც შეეხება პროექტებს, ჩვენი მიზანია, რომ ჩვენს თემში აღმოაჩინოთ გარკვეული პრობლემები და შემდეგ მათ გადაჭრაზე ვიზრუნოთ. პირველ რიგში აღნიშნა, რომ მანამ სანამ პროექტების მიღებას გამოაცხადებთ, კვლევებს ვატარებთ, სადაც 100 ადამიანი იღებს მონაწილეობას, შემდეგ აქ გამოვლინდება სამი ყველაზე მნიშვნელოვანი და ხშირად დასახელებული პრობლემა. მათგან გავიხსენებ, ეს არის გარემოს დაცვა, სანიტარია სკოლებში, ჰიგიენა და სანიტარია სკოლებში, განათლების ხარისხის ამაღლება. შემდეგ გავხსენო ახალგაზრდულ იდეის ფარგლებში ჩატარებული პროექტი, ყველაზე მნიშვნელოვან პროექტს, რომელ პროექტს გამოყოფდი და დაასახელებდი, რომელიც თქვენმა გუნდმა გააკეთა? ია, განათლების ხარისხის ასამაღლებლად ჩატარებული პროექტი, რომლის შედეგადაც სკოლაში დაარსდა წიგნის კლუბი. ასევე გარემოს დაცვით პროექტებსაც გამოყოფდი. ეხლა მიმდინარე პროექტზე, რა პროექტზე მოგიწიათ მუშაობა და კორონამ როგორ შეგიშალათ ხელი, ამაზეც რო ვისაუბროთ. მოგეხსენებათ, სამწუხაროდ პანდემიის პირობებში ყველა სამსახურმა გააჩერა მუშაობა, სწავლება კი გადავიდა ონლაინ რეჟიმზე. თქვენ როგორ მოიქეცით და როგორ იმოქმედა პანდემიამ თქვენს ერთ-ერთ მიმდინარე პროექტზე, რო ვისაუბროთ? Ех, ამჟამად ყველა პროექტი გადადებული გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, და ონლაინ რეჟიმში ვმუშაობთ ჩვენ. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად აქტიურები ვიყოთ მიუხედავად ამ ყველაფრისა. ჩვენი ბოლო აქტივობა იყო ის, რომ გადავიღეთ ვიდეოები, სადაც ახსნილი გვაქვს დაწვრილებით, თუ რას ვაკეთებთ და რას ემსახურება ახალგაზრდული იდეა და როგორ ვაკეთებთ ამ ყველაფერს, რომლის ნახვაც სრულის შემთხვევაში ახალგაზრდული იდეის გვერდზე შეგიძლიათ ფოთის ახალგაზრდული იდეა. დაახლოებით რამდენი მოზარდი ხართ გაერთიანებული, რამდენი ახალგაზრდისგან არის თქვენი საინიციატივო ჯგუფი ჩამოყალიბებული და როგორ ხდება თქვენს ჯგუფში ადამიანების მიღება, ან რა კატეგორიით, რა კრიტერიუმებით ისაზღვრება, რომ მოხდეთ თქვენს გუნდში ის დაინტერესებული ახალგაზრდები, ვინც დღეს ჩვენს გადაცემას ნახავს და ხვალიდან გაუჩნდება სურვილი, რომ გაერთიანდეს თქვენთან ერთად, რათა უფრო შედეგიანი აღმოჩნდეს თქვენი მუშაობა? ფოთში ჩვენ ვართ 6 ახალგაზრდა, თუმცა საქართველოს მასშტაბით 100 ბავშვი არის გაერთიანებული ახალგაზრდულ იდეაში, თუმცა როდესაც მიღება გამოცხადება, მხოლოდ მაშინ შეუძლიათ დაინტერესებულ ახალგაზრდებს მაშინ მონაწილეობის მიღება. აუცილებელია, რომ ისინი 15 წლის ზემოთ იყვნენ და აინტერესებდათ, ასე ვთქვათ, ამ პრობლემების გადაჭრა და მართლა იყვნენ ამით დაინტერესებულნი. და ვინ არის ის ადამიანი, ვინც არჩევს ამ ადამიანების გუნდს? თქვენ ახსენეთ, რომ თქვენს ჯგუფში, საინციატივო ჯგუფში 6 ადამიანია გაწევრიანებული. როგორ მოხდა თქვენი შერჩევა, ვის მიმართეთ, რო ქონდათ ამ იდეაში მონაწილეობის მიღება და ზოგადად რო ვისაუბროთ, ვინ დააკომპლექტა ახალგაზრდული იდეა ფოთს ამ შემთხვევაში, რადგანაც ფოთში ბრძანდებით და ფოთში ვართ, რო ვისაუბროთ ამაზეც? ზოგადად ახალგაზრდული დეის კომპეტენტური წევრები იყვნენ ჩამოსულები, შეიძლება ითქვას ტრენერებით, და მათ გარკვეული კითხვების და კრიტერიუმების საფუძველზე არჩიეს წევრები. ფოთის გარდა კიდევ რომელ ქალაქებში არის ესეთი საინტერესო ახალგაზრდები და ჯგუფი? ია, ქალაქებსა და სოფლებში არის და საკმაოდ ბევრი კუთხის ახალგაზრდას გვერთინებს, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინეთ და ძალიან საინტერესო ინფორმაციებს ვუზიარებთ ერთმანეთს, როგორც ეს. სხვა ქალაქის ჯგუფებთან თუ გაქვთ ურთიერთობა და ერთობლივ რაიმე პროექტზე თუ გიწევთ მუშაობა?
Diac, ce am gătit de pe training e bine, e topliat, talent se interesează, adgan, acan, hlop, talent pe tema asta, e topliat, e cum va cătep de la vas proiecte, zogger, ahom, de bare, cala captam de sopra, tam box, sa e to proiecte bine, mă lăsit prometi, am metei, nici cum e bine. Tu când ai sănăt scolis proiecte bine, garda scolis proiecte bine, sau prima maștabul proiecte bine, tu ghicept mușaoba. Tu te tu gap tam isu plebarom, cala și șețuală traime, ukete sobiske. Am să privăm la tot box, să se arăți în movale o bas, colabis care dar o curță cu niște care mă stați uști proiecte pe cea dată, ta ha ca stul idei, sper că și da sub tal de a spus pire să oli. Da mi dau niște rom, ha ca să pus ce în răce cu zile, să arăți tito proiecte roasi la rien buget, și că ți-am dat un țam a ce uzlie trom, ta ne dăm pine să beli pe unde, o program diozul proiecte pe cea dată, nu ne-a să scoți ce în dacă proiecte. Am pine să bis mozeba să ai dan ghițăr, ta să ai tot, vinga pine să bis. Așa că tu li idei aris Europis Pondi să ceți programă, dar ce am bine să bine să aris Europis Pondi. Așa că zăb să rogor să pe și să-l trăiat să vă scoam țară obidean, mă idei, dar am bine să bine. Rația, chiar pandemis mi period și ra proiecte bi scacere ba mogițiat. Da, tu apirept pandemis, dar srule bi șemdec în proiectis ca grzele ba să razedat să am țoharot mogițiat roebituaristcoa. Da, pandemia este amtorul bisham de kiseu da izgaba, s-a tăcut tavidan în scopă, tavidan da izgaba cicli, tavidan da kiseu ca mogulevsta, proiecte bis mihabas ca muat, ca da bis mihabas ca muat, ca proiecte bis mihabas ca muat, ca muat, ca muat. Rogori, ari tu handi samușau dris gegma, sad i cribe bit, sad uțuli tertmane, sad mi disa azrta, gacula, gambocula, gauk traime, opisi, tu sahli, etmani tan grol de bit i cribe bit, tu rogori, te bat, când e greco de boli, samușau dris gegma, rodisi treba, rodisi rulde, mă mogă. Sunt bătut când scolis mă stau la bibzande bitita, rat cum am dat, helișem și lili, arunda i-o să ca cu tilul procesi smim din are obizdros. Tie, care ne-i dar bușlis, haos, ce am micrebe pe tipul și ram din germe, dar hobit sam gerda, este și crebe pe iaris sati dan sati na heuram de, vicrebe bit, haos, haos, greb și este ce ni oficial cu oxumța, cu ehmare va magazia tie scurie și mizli au mișno, zogger sahleb și vicrebe bit, zogger online și a hotrebe cu oxa, asta bun mușa opt. Kalaki schem zvonul bastan, meria asta nad globurim taurul bastan, tu ghicept ce hoedra, magalitat kalaki smirtan, ან კულტურის სამსახურის უფროსთან, როდესაც მსგავსი პროექტები გაქვთ და გჭირდებათ აუცილებლად ამაში ქალაქის მეშვეურების დახმარება. Თუ გაქვთ ხოლმე შეხვედრები და თუ მუშაობთ ერთობლივად. Am შემთხვევაში, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ასე ვთქვათ, პროექტის ავტორი მოიძიებს თანადამფინანსებელს და ეს იქნება მერია მაგ შემთხვევაში მოგვიწევს მათთან კონტაქტი, თუმცა ჯერჯერობით ესეთ შემთხვევა არ ქონია. Magram unde au niște rom, ce încă dăm să rom proiecte pe papina săptămât ca forțele, pe să vreau să spun nelopt, va da iubit și dat să informații și încă trebuie să dat să mă trebuie o lucru să hume, merii să rom adgenelite, să o scoam competentul pire. Ramdena taris, da, interesează. Am și întoarce pe vreun contact. Tu când ai tânăt olebis gan, ramdena taris, da, interesează. Rogați, eu rândul de tu când ai tânăt imușau, n-a actuara mai surueli. Cine am tulat acum, am istoruieli, mi-e bine trosat, să mă odpăru că mă odcom surul proiecte pe stațeri sunt trosat, da? Și eu tot cu bine, hol, mi-e las, fac etep drogul, fac etep să zălim, da, interesează pe lumea, e Și în ziua zilei, Keti, rămâne să acum ar fi are excursia de gundi, rata mim din are proiecte, care ți-a spus, ohi, satana, totali stoara, adamene bista, ahmare, ba, saciro, tu ai gundi. Ce ne-au conieșit și am trăuarom să tu cauți vei vuham zvanele tragat proiect, să acum să acum arisi iar să se laudă noba, o la prescă că tot hobit, tunța, mi-a rapid trus cu imat tu să ciro ale pari, să mi se și aici le pro, ma da mi-a rapid de acum, atunci, o la prescă. Ai toplivit, ale bit și ați leptrou, că te sat ca că tot mi-a dinar proiect, ca ghid, ale întâi din mandoba, că ti rom, că ti este să interesă sau opri să tu smei na blu atar vițo de tu arse bovda, am zgav și gundi, ce în scala și ta mă bi vis al mă bi, titeu, tu când gundi se urs, arma te bi psu surep, ăla im proiect is ca horțer le bași, la asta când mi znat ca cu tasa hulic. De altfel, ale întâi din mandoba, o pasă hop de ce în șechi, tu ești, dacă îmi și dovedit, mă o să fedram de nahontis. Din mandoba, tu când hai de ce ești, nahontis. Nahontis.